თბილისის სააპელაციო სასამართლომ პოლიტპატიმრები შალვა გოგინაშვილისა და ლევან ლოლიაშვილი საქმე განიხილა. ორივე მათგანი 2009 წლის 9 აპრილს უზნაძის ქუჩაზე პოლიციელებსა და მომიტინგეებს შორის შეტაკების შედეგად დააკავეს. პროცესი 7 ივლისამდე გადაიდო. სავარაუდოდ პროკურატურა მათთვის 15 წლიან პატიმრობას მოითხოვს. ეხილება პოლიტპატიმრების შალვა გოგინაშვილისა და ლოლიაშვილის სისხლის სამართლის საქმე. ეს ეხება ფურცელაძეს ქუჩაზე მომხდარ მომიტინგეებსა და ეგრეთ წოდებულ პოლიციელებს შორის შეტაკებას. დაცვის მხარე მიაღწია იმას, რომ გამოცხადდნენ სასამართლო სამედიცინო ექსპერტები და სხვა ექსპერტები, რომელთა მიერ გაცემული დასკვნები არის დაუსაბუთებელი და უკანონო, რასაც ჩვენ დავადასტურებთ სასამართლოზე და ასევე შესაბამისად მოვითხოვთ და დავაყენოთ შანგულობას განმეორებითი ექსპერტიზების ჩატარებასთან დაკავშირებით. იმეც ვიქონიოთ, რომ სასამართლო ჩვენს მოთხოვნებს დააკმაყოფილებს. საქართველოში იდეონება თავისუფალი აზრი, საქართველოში იდეონება თავისუფალი სიტყვა, განსხვავებული აზრი. ამის ერთ-ერთი მაგალითია შალვა გოგინაშვილის და ლევან ლოლიაშვილის პატიმრობა, როგორც ლევან გოგიჩაიშვილის და გიორგი ალხაზიშვილის, ეს ჩემი მეგობრები, რომლებიც დღეს ციხეში ძალიან განსხვავებული აზრის გამო და საკუთარი პროტესტის გამოხატვის გამო არიან სააკაშვილის პირადი პატიმრები, მისი ავანციური სტული გადაწყვეტილების გამო არიან ეს ადამიანები დაკავებულები და ჩვენ მოვითხოვთ, რა თქმა უნდა, როგორც ჩვენი მეგობრების, ასევე ყველა უკანონო და პოლიტიკური პარტნერის განთავისუფლებას.